იუსტიციის სასწავლო ცენტრი თსუ-ს იურიდიულ ფაკულტეტთან თანამშრომლობით წლებია ახორციელებს სამართლებრივ კლინიკას. სამართლის კლინიკის ფარგლებში თსუ-ს იურიდიული ფაკულტეტის სამაგისტრო საფეხურის სტუდენტებთან ერთად საზოგადოებას ვთავაზობთ უფასო სამართლებრივ ტრენინგებს. მიმდინარე ეტაპისთვის არის მოსამზადებელი სამუშაოები, კერძოდ მომავალმა ტრენერებმა სასწავლო ცენტრში გაიარეს სწავლება. აღნიშნული სწავლების მიზანი იყო მათი ტრენერული უნარების და აუდიტორიასთან კომუნიკაციის სტანდარტების დახვეწა. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, უფასო სამართლებრივი ტრენინგების მორიგი ციკლი იგეგმება დეკემბერში, რომლის შესახებ ინფორმაციასაც საზოგადოებას ჩვენი სოციალური გვერდების საშუალებით მივაწვდით. ტრენერთა ტრენინგის მიზანია მონაწილეებმა განივითარონ ცოდნა და პრაქტიკული უნარები. მონაწილეები ეცნობიან ინტერაქტიული სწავლების მიდგომებს, ჯგუფური დინამიკის მართვასა და სწავლების პროცესის ყველა ეტაპის ეფექტიან დაგეგმვას. ასეთი ფორმატის ტრენინგი მონაწილეებს საშუალებას აძლევს თავადაც დასარქმენ ტრენერებად მაღალი სტანდარტების დაცვით.